გამარჯობა მეგობრებო, მე ვარ ანან ჟვანია და დღეს თქვენ უყურებთ ანან ჟვანიას არხს. დღეს არის 7 ივლისი 2026 წელი და ჩვენ მივდივართ ყანაში. უნდა ავიღოთ მოსავალი. ეხლა თქვენ ფიქრებთ, რატომ მიდის ანანო ყანაში? სოფლელია? მაგრამ არა, მე არ ვარ სოფლელი. მე ეხლა ვარ მე კეკელიძეზე, თბილისის შუაგულში, ვერაზე. მე ვარ ნამდვილი ვერელი. რა თქმა უნდა, სოფლელებიც არიან თბილისში, მაგრამ მე ნამდვილი ვერელი ვარ. სოფლელები წავიდნენ სოფელში. ხო. ამჟამად თბილისი კი არის იდეაში დედაქალაქი, მაგრამ მე ესეთი აზრი მაქვს, რომ დედაქალაქი გადავიტანოთ ქუთაისში. იმიტომ რომ ქუთაისში, ანუ საქართველო ხო არის ესეთი. აი თბილისი არის აქ. ანუ აქედან რო წახვიდე ზღვაზე, ანუ გჭირდება 5 საათი და ქუთაისი არის აქ. ანუ ქუთაისიდან ზღვამდე გჭირდება რაღაც 2 საათი, ქუთაისიდან თბილისამდე გჭირდება 3 საათი. ანუ ხვდებით, ანუ თანაბრად ნაწილდება. ხო. ნახვამდის.